სამცხეთ ჯავახეთში არარეგისტრირებული სახერხი სამქროს მფლობელის მიერ სამართალ დარღვევის განმეორებითი ჩადენის ფაქტი გამოავლინეს. ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ საკირეში ხეტყის გადამამუშავებელი არარეგისტრირებული სახერხი სამქროს განმეორებითი შემოწმებისას, რომელიც გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ უკვე დალუქული იყო, ლუქი დაზიანებული აღმოჩნდა. სამართალ დამღვევმა თვითნებურად ახსნა ლუქი და რამდენიმე კვირის მანძილზე უკანონო საქმიანობას ეწეოდა. სახერხის სამქროს ტერიტორიაზე ნაპოვნი იქნა უკანონოდ მოპოვებული მრგვალი ხეტყე. განხორციელდა სახერხი დანადგარის დემონტაჟი, მასალების შემდგომი რეაგირებისთვის გადაეგზავნება შესაბამის ორგანოს. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სამართალ დარღვევის განმეორებითი ჩადენის ფაქტი გამოავლინეს. უკანონოდ მოქმედი სახერხის სამქროს დალუქვის მიუხედავად სამქროს მფლობელმა კანონ საწინააღმდეგოდ ახსნა ლუქი და კვლავ აგრძელებდა მუშაობას. სამქროს ტერიტორიაზე აღმოჩენილია უკანონოდ მოპოვებული მრგვალი მორიც. შედგა შესაბამისი ოქმები და გადაიგზავნება იგი სამართალდამცავ ორგანოებს.